Obrundit etershi samshabatis samedicino dghe gaxsenebt tsoda gavitdat. Ეს ცირ გურმო, დი, აცგურო მასალა გუშინეს. ხო, და ისე კარგად გძულთ. გამიცინოთ. ჯანმრთელობის საწინდარი არის ნამდვილად, თუმცა არსებობს დაავადებები, რომლებიც შესაძლებელია გამოწეული იყოს გარკვეული გენეტიკური წინასწარ განწყობით, თუ აცოტოს სხვა ფაქტორებით, რომელსაც ფასფეხისიარულის ტრადიციის შემდეგაც ვთქვათ, სამედიცინო და ვითარდება და ბევრი წლის წინ თუ ეს იყო განაჩენი და ძალიან ძიმე დაავადება, დღეს ვისწავლეთ ამ დაავადებას ისევე როგორც სხვა დაავადებების მართვა და დღეს კიდევ ერთხელ გავიაროთ პროფესიონალებთან ერთად ეს თემა და კიდევ ერთხელ ვისწავლოთ ამ დაავადებას და ბრძოლის მეთოდები. ალბათ ყველას ყავს გარშემო ადამიანი, ვინც ცხოვრობს ამ დიაგნოზით და დღეს ვიმედანად მაღალი რომ და ნამდვილად ყველა საყოლება იგულისხმება ადამიანი და ეს ადამიანები არიან იმის დასტურნი რომ შესაძლებელია 56 მილიონ პაციენტზე საუბარი. ას ლაპარაკობ. ძალიან მასშტაბით. და ეს ნიშნავს იმას რომ ამ დაავადებით ცხოვრება შესაძლებელია სწორი მართვის და სწორი მკურნალობის შემთხვევაში. და სპორტში შესაძლებელი ყოფილი გენიალურ შედეგების მიღწევა. რა თქმა უნდა, და პირველ რიგში ინფორმაციის მეშვეობით. შენ არ ცი? მე ხო კი. დაგო, მაშინ შემოიპატი ჯერ ახლა აიღე ინიციატივა შენს. მიდი. კაბატონი რუსუდან კვანჩახაძე პროფესორი ენდოკრინოლოგი დაავადებათა კონტროლის და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის თანამშრომელი, არაგადამდებ დაავადებათა დეპარტამენტის ერთ-ერთი მამშვილი, არაგადამდებ დაავადებათა დეპარტამენტი. კაბატონი რამაზ ყურაშვილი, მედიცინის დოქტორი, პროფესორი, ენდოკრინოლოგი, დიაბეტის კვლევის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი და კაბატონი ანა ჟულინა, არასამთავრობო ორგანიზაცია Welfare Foundation პროექტის დიაბეტის პრევენცია და მკურნალობის გაუმჯობესება. მენეჯერი. გავედი, გავედი. სალამი, სალამი, გამარჯობა. აი ეს. აი ეს. ლამაზი. მე როგორც მოგიხერხებ. ხარე თქვენია. დაგეხმარებით. ჩვენ ცარა ვართ ისე კარგად მოგებული, ახლა სტუდია ცოტა უფრო გულას. და დაბძანდით, დაბძანდით. სწორედ საუბრობდით თუ არა, რომ წლების წინ დიაგნოზი დიაბეტი რაღაცა ესეთი ძალიან ძიმე იყო და პრაქტიკულად, ნუ რაღაცა განაჩენს, ეგ სიტყვა არ გვეხსენებათ. განაჩენს წარმოადგენდა. დღეს მიუხედავად იმისა, რომ რაოდენობა არ შემცირებულა და მე მგონია სტატისტიკით მოიმატე კიდევაც და გაახალგაზრდავდე კიდევაც, ხო, ბავშვების ასაკში დიაბეტი იმატა. მაინც ვისწავლეთ კაცობრიობა ამ დაავადების მართვა და მასთან ერთად ცხოვრება. სწორი ვარ? თვარ ვარ სწორი? მითხარი და გავალ ახლავე სტუდიიდან. ველი დაავადე. ხო, რაღაც ესე. მე დავიცხვა რა როგორც. კი ბატონო. ყველაზე ფანტაზმული მონაწილე თქვენი გადაცემის მოგესალმებით. სასასია უნდა რომ ბუნებაში უკეთესად გამოიყურებით ვიდრე ეკრანზე მიუხედავად იმისა რომ შესანიშნავი სტუდია გაქვს. მადლობა. დიაბეზე პრინციპში ყველაფერი სწორი თქვით. დასასია მონოა რომ ესე კარგად იცნობთ. ხო. აი ახლა როგორი ვარიანტია დიაბეტი მძიმე თუ მსუბუქი დაავადება. სულ ფორმა. არა, ძიმედაც არა, რამდენიმე ფორმა ექს სხვა საკითხი. შორს საგვიყვანს. ახლა მე აი კომენტარს გავაკეთებ თქვენ სიტყვებთან დაკავშირებით, რომ მაყურებელმა კარგად დაიმახსოვროს. ჩვენ იმათ ვინც ჩათვლის, რომ სუბუქი დაავადება, უნდა აუხსნათ, რომ ეს სერიოზული დაავადება და ვისაც ეშინია, უნდა აუხსნათ, რომ ეს არის კონტროლირებადი დაავადება. დიაბეტი არის ქრონიკული ენდოკრინული დაავადება, პროგრესირებადი, არა განკურნებადი. მაგრამ კარგი ის რა არის, რომ კონტროლირება. მართვათი, კონტროლირებადი. ანუ შეიძლება ფუნქციონირება ჩაულებრივად ადამიანს. Ну, sorry, მიდგომის შეგახსოვდეს ეს. აი, ინდოელებს ეს წესი. არა, დავიწერთ ალბათ. არა, არა, ავიცნებათ, თქვენზე ინდოელებს როგორ აქვთ ესეთი რაღაც სიმბოლოა გახსენება. ჭიქა აქვთ მაგაც. ადგილობრივი ხის განაკეთებენ ამ ჭიქას და 10 დოლარი ღირს. ეს ჭიქა და ამ პაციენტებს ეუბნებიან, რომ ეს მოგარჩენთ, ისეთ ყოველდღიურად ამ ჭიქით დალიათ წყარო. მაგრამ ეს სიმბოლური გახსენება, რომ მას დიაბეტი არ უნდა დაივიწყოს რა, რაცა აქვს შინაგანად აქვს. ჩვენთან საქართველოში, ვთქვათ, კახელი, იმერელი, ქართლელი, მეგრელი სხვადასხვანაირად აღიქვამს დაავადებას. სხვადასხვანაირად აღიქვამს. ახალი ფიქრობს, აბა სად არის ერთი ცული მომენტ ჩავარტყა დიაბეტს. ეძებს. იმერელი ეფერება
Cartelele îi trebuie să rămâne. Arabitari diabeti arăsole să rămâne. Ne magari var diabeti arămâne. Megreliți ai tot ce bule băsăr moadgen, romanii scanat le băsuc obscelci, hol tam istui sari motzode bule, scanat le bă tol pasiari urnalopis, ai saris. Scanat le bă imat mat cășe mo visează problema, mati tu visează pacientis, pacientis romanii sună martos mere. Tuton echimit sunai os momzade bule, am visează sazogadoe bă da pacienti, imi toroșa pacienti unda grăhtes, diabetian pacienti unda grăhtes, sazogadoe bis srulupule bieni cebri. Hotarul mă gândește la tehla pacienti, tu cât vrei da ca unebis, im sazogadoe bis, otas care bis, sazas mas ciudat cehte bian. Am sazogadoe bim, își nu unda miigos, ma tu nu iți sodem. Te rășește, te scalbătoni, ana am istisrom, mi-mi văd că ne trebuie. Mă gândeam un pic, cine are centrul de organizare, Welfare Foundation, cu cât el a năcar zâmbet, ia segmentul de diabet discutat, an transproducți cu diabet disprevenție, dăm cu unul bizcam job seba. Am perebiz cam al, dar cine zirt a dimizani are, aba magut mosaclau bizno bere bizdane, anu can mat natlut mosaclau ba. Am așa și de sârăm xodis pacient, abe visat cu cât diabet, iar sârăm at mati oja xist, abe mati cărșe mum copa bimegobre, anu brau de sârăm ian abe vinți da interese boli am tematicit. Cei de la Italianti de cifre are arismag, să cartă o sărtă jam și măști abitmagram. Am tălit adnă xaris manzolze, eu cu ziata samte pacienti dava traininget diabet este temaze, anu rast nișnăsesc. Anu tuton auzilobat pacient ma unda iți odes rada vade bazat arabs. Isrom con axenet sau brista sat oșrom diabet iaris o titcos gana ceni. Afla diabet iu cu sac alta dar sac iar bolirom mesaris xorobit esi. Anu xorobă diabet Bet este să ceul a prins scorpa, obraud, răgază nuanțe, zâmbete, curate, pământ, gawa, Americii președinte, Eisenhoweri, colaze efecte sau câte sunt președinte, i-au diabetiani pieri. Da, colaze zvirat care boli pacienții cum sofrioși. Și acum îmi pare zgâcă te va gândi odată, Hannes, tchorebis. Tchorebis este unde cam șirebi. Cum ciumat tu cu atroș tchorebis este, am taruba margai gospor. Iți dă scapi care se zile rog diabet unde cam șirebi suara pe zarmă cu sens. Iți cu sunt tu tchorebis este diabet unde cam șirebi. Comorbidismi acta. Gușini, o tuberculoză, asta este o risodre, tuberculoză. Tuberculoză, tanatskiari. Da, e forma, cu diabeti, amzime, tuberculoză, tuberculoză, e proactiv, urihteba, diabeti, sponze, vidri, ara diabeti, anpirepsi. Orger samger, e cu adzvirep, s-ar tot hotarul meu din etehla, gușini, ministrul de anga argatat cu aru. Cioen, veli tuberculoză, controle, sunt unde gadavit, ono swaga. Diabetit, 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 diabet
ეროვნული მოძრაობის პირობებში, ოღონდ უნდა ვიცოდეთ, რა საკურველია აუცილებლად მართვის წესები, ხო? ზოგადად საერთოდ დიაბეტით, შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2-ს გულისხმობ, მე ბატონი რამაზიც დამიდასტურებს ამას, რომ შემთხვევათა 80%-ის პრევენცია შესაძლებელია ძალიან მარტივი და ეკონომიურად ეფექტური მეთოდებით. ეს არის ფიზიკური აქტივაცია, ეს არის ჯანსაღი ცხოვრება და ჯანსაღი წონის შენარჩუნება. უარის თქმა თამბაქოზე, ალკოჰოლზე, ზომიერება ყველაფერში და ასე შემდეგ. აი, უბრალოდ მარტივად დაგეგმილი დიდი თუ პატარა ქალაქები, რომლებიც საშუალებას გვაძლევს, რომ ფიზიკური აქტივაცია უფრო იყოს ჯანსაღი, ზოგადად საზოგადოებრივი სხვადასხვა დაწესებულებები, ინფორმაცია სწორი პაციენტების მიმართ, იმიტომ რომ ჩვენი პაციენტები და საერთოდ საზოგადოება მოკლებულია სწორი ინფორმაციას არამარტო დიაბეტის შესახებ, არამედ სხვა გადამდებ დაავადებათა შესახებ. ამიტომ შესაბამისად ყველა რგოლი უნდა იყოს ჩართული ამ დაავადების მართვაში და სწორ ინფორმაციაში. ახლა ჩვენ დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეროვნული ცენტრი ვახორციელებს სხვა არაგადამდებ დაავადებებთან ერთად სტრატეგიას, ჩვენ ასე ვთქვათ კოლეგებთან ერთად, კლინიციისტებთან, სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად სტრატეგიას და ხუწლიან სამოქმედო გეგმას, რომელიც ზუსტად შეეხება იმ პრევენციულ, ერთ-ერთი კომპონენტი იქნება სხვადასხვა პრევენციული ღონისძიებები. ხელმისაწვდომობა, რასაკურველია შაქრიანი დიაბეტის დაავადებულების, სხვადასხვა მედიკამენტების, სხვადასხვა სადიაგნოსტიკო საშუალებების მიმართ და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, თუ არ არის ხელმისაწვდომობა, თუ არ არის ჩართულობა მთელი საზოგადოების ამ ვერაგ დაავადებებთან მკურნალობაში. სწორედ ეს რომ ანუ შემთხვევები მრავლდება, ხო? თითქმის შეიძლება გავარმარდეს რა რაღაცა უახლოეს მომავალში. შეიძლება ითქვას ასევე რისკის ფაქტორებით. რისკ ფაქტორი ტირეთი იწერება. რისკის ფაქტორები ადვილად გამოსათმელია. რას ვიგებ და მარტო მოკლედ. და რუსულანი უფრო ოპტიმისტური და არის განწყობილი, რომ 80%-ში განკურნება ხდება, როცა 20-30% გენეტიკური ფაქტორებია. დიახ. ასე იგი უკვე თუ 100%-დან ის დაიჭერს 30%-ს, 80% არ გამოდის. უკვე აღარ გამოდის. პრევენცია ტიპი 2-ის, ტიპი 2-ის სწორედ, აი გენეტიკური ფაქტორები განაპირობებს ამას. მაგრამ 100%-ში არა, თუ შობლების შეიძლება დიაბეტიანი იყოს, მაგრამ საავადებულო არ არის, რომ შვილი იყოს დიაბეტიანი. ვარ დააბნიოთ ჩვენი მაყურებელი ტიპების მიხედვით, რომ განუმარტოთ. ტიპი 1, ადრე იძახდნენ პირველი ტიპი და მეორე ტიპი. ეხლა იძახიან ტიპი 1, ტიპი 2. მეორე სერდა, რომ მოულოდ რომ მეორე სერდა, ხალხს ეგონა რომ პირველი გადადის მეორეში, ეს 2 არ არის და ზოგიერთს ეგონა რომ ეს 11 არის. კაი, ტიპი 1. ორჯერაციანი როცერა 11 ეგონა. და ეს ამიტომ ამ საუკუნეში იხმარება ტიპი 1 და ტიპი 2. ეს დადგენილი არის და შეცდომი განსხვავება ის არის, რომ ტიპი 1 ემართებათ უფრო ატარებს ახალგაზრდებს, ახალგაზრდულ ასაკში და ეს არის ინსულინზე დამოკიდებული. ანუ ინსულინური აპარატი არ მუშაობს, არ გამოყოფს ინსულინს, რომელსაც აქ როლი ტრანსპორტირება გააკეთოს გლუკოზის ქსოვილების დონეზე. და ეს ქსოვილი ეს უფრო გენეტიკური ფაქტორია ალბათ, ხო? იქაც არის, მაგრამ ამდენი არა, ტიპი 2-ის დროს მეტია გენეტიკური ფაქტორი. და აქედან ესე იმის დიაგნოზით შეიძლება ადრე დაისვას და პრევენცია გაკეთდეს. ორივე ტიპის, ტიპი 1-ის და ტიპი 2-ის და პრევენცია შეიძლება გაკეთდეს. ტიპი 3 არის გესტაციური დიაბეტი, ეს ორსულობის პერიოდშია დიაბეტი, შეიძლება გაქრეს, შეიძლება არ გაქრეს. ხოლო ამპერიოდში, ქალები ახლა გვიან თხოვდებიან. ემანსიპაციას განსაკუთრებული დიდი როლი აქვს, წონაში დიდები არიან, ამიტომ შობენ დიდ წონას შვილებს. გიან რას გულისხმობთ, რა შეასაზღვრეთ? ხოლმე ადრე უნდა გათხოვდეთ. ხო, დაიბნა. არა, მაგაზე ახლა საიდუმლოება ხო იცით, ახლა მე და თქვენ შეგვიძლია, ესე იგი, მე როგორც ექიმა და თქვენ როგორც საზოგადოების აქტიურმა წარმომადგენელმა შეიძლება რჩევები მივცეთ. ჩვენ და სპეციალური გადაცემა გავაკეთოთ ამას. გავაკეთოთ. ესე აი ვერ გაგიშვებთ აქედან თქვენი იდეალური ასაკი რა თქვა, თქვენი კი არა, აი თქვენ როგორც ვთვლით. ქალისა რომელიც გაჩნდა პოზიციური ასაკი, რომელიც არის ის 25 წელს გულისხმობთ? 25 წელი კარგი ამბობთ, ადრე შეიძლება გამ. სულ ადრე 20 წლამდე თქვათ. ხო, 15 წლამდე არ ვარ გარასაკვირია და ადრე ხო მუსულმანურ ქვეყნებში ხდებიან 12 წლის, 14 წლის შვილები ხო და ეს არ ვარ. 20-მდე იყოს რა. ენდოკრინული 25 წლის რო ხდება უკვე 35 წლის შანსი აქვს რომ ერთი შვილი ყავდეს, ან შეიძლება 25 წლით ხდება ღმერთმა გაუბარჯო. ადრე უნდა გათხოვდეს, მაგრამ ეს მარტო ქალებზე ხო არ არის დამოკიდებული, ეს მამაკაცებზეც არის დამოკიდებული. კითხვა მაქვს რა ეს და აი შეძენილი, ანუ სტრესი, სტრესის გამო
შეძენილი გამიგია რომ აი მაგრათი ნერვიულა და იმის შემდეგ დიაბეტი აქვს. რისკის ფაქტორი ოპერაციების მერე ვთქვათ, აი ბევრი რაღაცა ასაკი, ასაკთან მატულობს. აი თქვენ დასაწყისში სწორად თქვით, რომ არიკი სახელმწიფო სადმე რო კლებულობს დიაბეტი. რამდენად არ არის? აი თქვენ უფრო კარგად თქვით, ვიდრე ზოგიერთი სახელმწიფო მოხელე ამბობდა ერთი 5-6 წლის წინ. როგორ კონტროლის პალატიდან ამოწმებდნენ დოკუმენტებს, რატო იზრდება დაფინანსება, რატო იზრდება ინსულინის გაცემა აქცენტების საკითხს? დიაბეტიანი პირების საკითხს. როგორ აკეთებთ ამას თქვენ? შარშან თუ იყო ამდენი თანხა, უნდა დააკლოთ. როგორ დავაკლოთ ამოწმების რაოდენობა და არც კითხულობენ სოფლიოში კი არის რომელიმე ქალაქი? ან სახელმწიფო, ან ჯგუფი ადამიანების, სადაც კლებულობს დიაბეტი. ყველგან მატულობს. ცხოვრების ხანძირობა იმ სიმსუქნე, სიმსუქნე, უმოძრავო ცხოვრება, სიმსუქნე, არასწორი ცხოვრება, ცხიმები, მაღალი წნევა, იმ სტრესებისაგან თქვენ რო გძარეთ. მუდმივი, მუდმივი უსამართლობა, მუდმივი ტყვილი რო ესმის საზოგადოებას. აი თქვენ ძალიან დიდი, დიდი, დიდი გავლენა შეგიძლიათ ქონდეთ, უნდა ერთი რაღაც საათები ქონდეთ პოზიტიური, ახლა სუ პოზიტიურ რაღაცაზე ილაპარაკოთ. ოგარ გიქნება. პოზიტიური ემოციები. ჩვენი გაცემ სუპოზიტიურია ძირითადად. თქვენი პოზიტიური. 1000 შეხედა პროფესორს თუ არ. მე გეტყვით ერთ არა პოზიტიურს 2030 წლისათვის კვლევების მიხედვით თუ არ იქნა მიღებული თავსოფლიოში გარკვეული ღონისძიებები, დიაბეტის რიცხვი გაორმაგდება. რა თქმა უნდა კონკრეტო ღონისძიებები. და იქნება აი რაზეც სოფლიოში გული 6 საქართველოს მეტი. საქართველოს ზოგადად ხო? ზოგადად ხო? გენეტიკურ ფაქტორს ვერ გავექცევით, თუმცა არის პირად ხასიათზე დამოკიდებული ამის თავის არიდება ხო? თუ მოული თავსი ვარ დამისემოვლება. ნორმალური ძილი უნდა ქონდეს. ადრე იძახდნენ რომ 6 საათი ნორმალურია ძილი. ეხლა ამბობენ რომ 8 საათი არის ნორმალური. სადარი 8 საათი რო გვეძინოს? ნორმალურია, რა საკურველი, ვის დაგვაძინებს ეხლა? ჩვენ ისეთი ხმაურიან ქალაქში ცხოვრობთ. ეკოლოგიაც თქვათ ვერ არის ესე კარგად არა? საქართველოს რომელიც 64 საათი არის. თუმცა მაინც ეს საპრევენციო და ინფორმატიული ღონისძიებები მე ვფიქრობ თავის საქმეს აკეთებს და ანა გითხარი რა იგეგმება თუნდაც სოფლიოს მასშტაბით ან საქართველოში უახლოეს მომავალში ამ კუთხით და გაესრულოთ? საქართველოში კონკრეტულად ჩვენი ორგანიზაციის ფარგლებში გეტყვით, ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ მოსახლეობის განათლებას, ამასთან ერთად ახლა უკვე ვახორციელებთ ოჯახის ექიმების განათლებას, ვინაიდან ოჯახის ექიმები მაინც პირველად რგოლია, ვისაც პაციენტები მიმართავენ და მით უმეტეს მათი როლი თანდათანობით უფრო იზრდება ჩვენს ჯანდაცვის სისტემაში, ანუ მათ უკვე უნდა იცოდნენ რა შემთხვევაში და გაამახვილონ ყურადღება პაციენტზე. ამის გარდა აუცილებლად გავაკეთებთ სპეციალურ საინფორმაციო ცნობარს პაციენტებისთვის, ანუ მოგეხსენებათ ნებისმიერ დაავადებასთან გაცნობა ადამიანისთვის დაკავშირებულია რაღაც ფსიქოლოგიურ ეტაპებთან და აი ეს ეტაპები რომ დროში შედარებით შევამციროთ, ამისთვის უკვე მათ გამზადებული სახელმძღვანელო ექნება რომ შენ რომ დაგიდგინდა დიაბეტი და რაღაც საშინელი რეაქცია გაქვს ასეთვის რაც არ უნდა ოპტიმისტი ადამიანი იყოს. შენ გაქვს ეს გამოსავალი, მიმართე ამას. წადი ეს გლუკომეტრი იყიდე, აი ეს კარგი ენდოკრინული ერთი სამკლავი და ამავდროულად დიაბეტის შესახებ იქნება ინფორმაცია. ასევე დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის და დიაბეტის კვლევის ეროვნული ცენტრის დახმარებით ჩვენ შევადგენთ დიაბეტის ხარისხის მართვის სახელმძღვანელო, რომელიც ზოგადად სახელმწიფოს მასშტაბით დაგვეხმარება იმაში, რომ გავაკონტროლოთ საჭიროების შემთხვევაში ის თუ რამდენად ხარისხიანად ხდება დიაბეტის მართვა საქართველოში, როგორც პირველად ჯანდაცვის დონეზე, ასევე სხვა დონეებზე, და ზაფხულში უკვე გეგმავთ სკრინინგს. სადაც სკრინინგის ერთი ეტაპი გასულ ზაფხულს უკვე ჩატარდა, შესაბამისად მეორე ეტაპს ამ ზაფხულსაც დავამატებთ და დიდი იმედი გვაქვს ამით რაღაცნაირად დავეხმარებით ჩვენს მოსახლეობას. ჩვენ ძალიან გიხარია რომ უფასოა. კი, რა თქმა უნდა, სკრინინგი უფასოა სამყაროში. რა მხრივ არის კარგი, რომ ჩვენ ვთქვათ ეროვნული ჩვენი გეგმები რაც არის საქართველოს დიაბეტთან დაკავშირებით, ჩვენ დიაბეტიან პირებთან დაკავშირებით, მათ ნათესავებთან დაკავშირებით არის ასევე გამდიდრებული საერთაშორისო გამოცდილებით. ჩვენ ყოველ წელს მონაწილეობთ ევროპის კონგრესებზე, რაც ეხება დიაბეტს. აი შარშან იყო მსოფლიო კონგრესი დიაბეტის, ევროპის კონგრესი იყო ბარსელონაში, წელს ევროპის კონგრესი იქნება ქალაქ ვენაში, მსოფლიო კონგრესი ენდოკრინოლოგთა იქნება ჩიკაგოში და ამერიკის დიაბეტის ასოციაციის კონგრესი იქნება სან-ფრანცისკოში. და ჩვენ საშუალება გვაქვს შემდეგი აი შედეგები ჩამოვიდანოთ საქართველოში, ჩვენ ახალგაზრდა ექიმებს მოახსენოთ, ჩვენ გვაქვს შეხვედრები წელიწადში ორჯერ, ერთხელ ზამთარში გვაქვს
აკურიანში, მეორე ჩაქვში, ქობულეთში, ესეთ შეხვედრები გვაქვს. სპეციალისტები ჩამოყვავს. ახლა 28 მარტს იქნება ჩვენთან ჩამოსული პიტერ კემპლერი, უნგრელი პროფესორი, რომელიც არის ვარსკვლავი დიაბეტის დარგში, დიაბეტური ნეიროპათიების გართულების მხრივ და ეს როგორ არის? ახლა დიაბეტი არის სხვა დარგებთან ინტეგრირებული, ნევროლოგიასთან, კარდიოლოგიასთან, ინფექციურ დაავადებებთან. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ინფორმაციის ჩვენ ერთმანეთს უგებთ. ეს მას არის გამაერთიანებელი ცოდნა, ორი ლექცია იქნება და არაჩვეულებრივად საინტერესო იქნება. აი ამ დარგის ექიმებისათვის კი არა მარტო ენდოკრინოლოგებისათვის. იქნება ასევე კარდიოლოგების მონაწილეობა აქ და ნევროლოგების მონაწილეობა. ჩვენი გამოჩენილი ექიმები იყო. Şakarı kod avcı etsin. Tarafı patiyeti umdayı. Ostuiton çartuluyor. Misi aklop. Çen, tülitro nazili var. Sagan bana treblu programı. Am da o da basta. Zanen erfgülü mekubeli. Ebtis yüz numara da uşun. Tam tel bas gizurem. Çen de mağ urebleps. Tarafı konuda çen momdevnos dumar satsi mitom rom. David Ahmet'e boyu kanıt. Tavar rol sitres mamka hazaradze kovs reklamı. Şimdi kapatın.